ხათაშორის მინდა გითხრა რომ არ მომილოცია შეერთვის ოჯახი შექმნა ამ ერთ წელიწადში სადამ არ არ იყავი ჩვენს გადაცემაში მოასწარი და ოჯახი შექმნენი. კი. საკმაოდ ძალიან ესეთი სიმპათიური მეუღლე ყავს მინდა მოგილოცო ყველაფერი მაგრამ ერთი ეს რა ვერ გავიგე იცი? ასეთი ლამაზი გოგო რანაირად მოატყუე. Ой, თქვენ მე ადრიარ ყავართ. ნანახი ახლა კიდე ცოტა. Ახლა უფრო სიმპათიურია. სხვა შორის უნდა ნახოთ რომ ესა ამ სტუდენტობის და ამ სკოლის სურათებს რო დამიდებს ოგი და Facebook-ში და ძალიან უხარიათ. გაიგე და დათო ნახე რა ვიპოვე და მომნიშნავს რაღაცა სტუდენტობის ისა უნდა ნახოთ ესა რაღაცა წინ მუცელი უკან ერთი ადგილი ცხვირი რაღაცა და ესა და მე რო წერ ჩაჩი რატო იპოვე ვიკითხავს. ვეძებდი გეუბნებოდა. Ну მე ძალიან იმდენი ვიღაც ამითი ამაყო და რომ რაღაც ადრე ჩემთან ბავშვობაში და ახალგაზრდობა სურათი ქონდა გადაღებული. ესაა. ნიჭერე არ გიყვარს ახალგაზრდა. არა, მაგრამ განცხადებაც გავაკეთე, ეხო სეთელი სერიოზულობით, რომ ძალიან გთხოვთ, ნუ დამთარგავთ ჩემი ახალგაზრდობის და ხმაწვილკაცობის ფოტოებზე, ნუ დამინგრევთ ძლივს ასაკში შექმნილ ოჯახს, ნუ და ჩემს ეს რად გაგიჩნდა ძველი სურათები რო ნახა. იმიტომ რომ ეხა სხვათა შორის ისა ვინც ვისაც ჯერა რომ ნამდვილად სიმპათიური და ლამაზი ვარ, ეს დედა ჩემია უპირობოდ. ოღონდ ის კი არა რომ ყველა დედას უყვარს თავისი შვილი და ყველა დედას თავისი, არა, დედა ჩემი არგუმენტირებულად თვლის რომ ჩემზე ლამაზი კაცი ქუთაისში არ გამოდის და ამას ყოველთვის ამბობდა, რა ნუ ახლა არ ვიცი სასწაული ჭირს და ამბობს რომ ეხა რატო ეხა თვალების ფერი შენაირი ვის აქ შენ თაობაში ყურები, ნახე ცხვირზე არ ლაპარაკობს მაინდამაინც არაპელირებს ყოველ შემთხვევაში, მაგრამ სიმპათიური პატარა ყურები გაქვს, რატო ეხა ვიზე ნაკლები რაღაც ესე ძალიან ისეა და ნუ ზოგადად აქ ჩემზე ძალიან გადაჭარბებული წარმოდგენა ესა ვინმე რომ ღერის და შეიძლება მოს ოპერის მომღერა დათო ღერის ისა რა ამდოს არ ღერი ხო ხა ქორწიშთან სუხი შვილები როცა გვყავდნენ ქორწიში დათო უკეთესად ცეკვავს იცი ძალიან ისე და საუკეთესო ხა ახან ქუთაისშიც ხო იცით ისა რა ქვია ჩემი ჩათვლით ყველა ადამიანს თავი გენიოსი გონია და ხა მით უმეტეს ხა ლამაზი რო ხარ ძალიან ისეთი წარმოდგენა და უნდა მოყვე ამ ჩემი რაღაც ამაზე ხუმრობასავით ვიქნებოდი ასე მეორე კლასში სკოლიდან რომ გამოვედი მდე ჩემი დაამხთა ჩვეულებრივად რაღაცა ახლა мама ჩემის მანქანას ვეძებდით სადაც იყო დაპარკინგებული ახლო სკოლასთან და უნდა მისულიყავით და რაღაცნაირად ვიღაც შეხვდა დედა ჩემს მეც გავჩერდი რაღაც გვერდზე გავიხედე იმანაც გაიხედა და ავკარგე დედა ჩემი ახლა ბევრი ბავშვები გამოვიდა რაღაც ავირე და ვერ მოძებნე ვერ სად მე რომ ვერც мама ჩემის მანქანა მოძებნე სკოლაში შევარდი იქ არ დამხთა გამოვედი კიდე არიყო და პატარა ვარ და ძალიან შემეშინდა ძალიან შემეშინდა და ესა საფიჩხიაზე ვცხოვრობ ესა სადაცა ჩემი მამაბისეული სახლი თელი აღმართია თბილისის ქუჩა რაღაცა პირველი სკოლა ქალაქის ცენტრია და თუ გავიქეცი ერთი რა ჩემო ხა რატო გადავწყვეტი ახ ბავშვო მაინც მეთქი სახში მაინც ხომ მომიკითხავს საბოლოოდ ხო დედა სახში მოვა და мама და ერთი რაც მოვიფიქრე გავიქეცი სახში ხესგზა ვიცოდი სადაც თელი ცხოვრება დავყავდით ახ მანქანით და ნუ სულ მოუთქმელად რაღაცა სამ წუთში ალბათ გავირბინე 2 კილომეტრი ფეხით და მივედი სახში სახშიც არ დამხვენ ახ და აქ ახ რა სურათია აქეთ პირველ სკოლასთან ნუ დედა ჩემი უკვე კივის და მისი ხმა ეს მისთელს ქუთაის არის ერთან ბავში მომტაცეს შვილი მომპარეს ჩემი ანგელოზი გაიტაცეს ახლა ის პერიოდია რომ იტაცებდნენ ნამდვილად ბავშვებს და ფულებს უთლიდნენ ხო და ესა უკვე პოლიცია შეატყობინეს მოვიდა პოლიცია დედა ჩემი მაშინდელი გაის მანქანაში ჩააჯინეს მიკროფონი დედა ჩემი რომ დათო შვილო სადახარ გამოდი ქუთაის ქუჩებში და ადის დედა ჩემი თურმე ის მის ხმა мама ჩემი ცალკე მეძებს მანქანით თავის მე გუბერნატორთან ერთად და საბოლოოდ ერთ-ერთ პოლიციელს მოუვიდა აზრად სახში ხომ არ გაიქცა ბავშვიო ხო და ნუ შეიძლებაო და წამოვიდა სახლისკენ და მოდის ეს პოლიციის კორდონი მოდიან იქ საბიჭხიაზე დათო სადახა რაღაც მეგაფონებით გაისმანქანებს და დათო შვილო სადო და მონტაცეს ჩემი ანგელო ტანკივის და ჩემ გავიგონე დედა ჩემისმა რაღაც ესმაო და გამოვედი ატირებული დედა ჩემიც ატირებული გადავეხვიეთ ერთმანეთს რაღაცა და პოლიციის უფროსი იყო თუ რა ვიცი ვიცი ყავ ჩემ სამძებრო ღურიზებას ისხენ და მიყურებს და ესა თქვენი ანგელოზი ქალბატონო ამას ვინ მოკტაცებდა ფეგი რო ფსოლო და ნავიცაც არ გადავდგამდი ეს მოვიდა და თავის ფეხით წახში და სათაშორის კიდე აი იგივე თემაზე ვინ მოკტაცებდა ამას თავის ფეხში ბავში თუ ესა თქვენი ანგელოზი რომელიც მოიტაცეს და იგივე თემაზე
რაღაცა ბავშთა საყოველთაო აცრასთან დაკავშირებით სკოლიდან ითხოვდნენ მაშინ ამ რაღაცებს. პოლიკლინიკაში ვყავარ დეჩემ საყვანილი, მაშინ ვიქნებოდი ესე მესამე კლასში. დეჩემ ეხა ფიზიკურად მართლა კაი ეხა, იმიტომ კი არა დეჩემ მემაქებს და მე დედაჩემს. მართლა კაი ქალი იყო ფიზიკურად ახლაც. კაი ქალი იყო, კაკტაფეხზე იდგა როგორც ქუთაისში იყვიან ეხა კლდიაშვილის ქალი, მისი გვარისთა ომავალ რაღაცა და მე კიდე სხვა თემაა კიდე კლდიაშვილის გაისად რო ჩამოვალ მე მოგიყვები. დეჩემის ამბებს ხო და ეს ამ მოყევი არ გვაქვს დრო არ არის ლენინგრადში, მაშინდელ ლენინგრადში რაღაცა კაბა ქონდა სასწაული, მოკლე კაბა ერთიანი, რაღაცა უკან წულპანი ეხატა ტიტაცი, რაღაცა მოსკოვში ناقიდი, რაღაცა ჩეკებში ისინი გუმიცუმი თუ რაღაცა ისა ჩეკმები მაღალქუსლიენ და მაშინ 23-23 წლის გოგო იყო, დეჩემ ზანადრე გათხოვდა, ჩვენვეძი დედა იყო უკვე და ისა და რაღაცა კაი გოგო იყო რა და ეხა პარტი ქექიმთან ისა აცრებზე რო ვარ და ესე ექიმები არის რაღაცას პუტუნობენ ერთმანეთთან ა გახედავენ დედაჩემს, გამომხედავენ მე. გახედავენ დედაჩემს, გამომხედავენ. დედაშვილი ვართ აშკარად, როგორც იკვეთება ახლა, ხო? როგორც ამბობენ და ისა ქალბატონო, ბავშვი ალბათ მამას გავს, ხო? ისა უტაქტო ექიმა. დედაჩემმა მიიღწა ახლა ისა ამ შეკითხვას და ისა ძალიან დიდი ბოდიში დედაჩემმა უთხრა, მაგრამ ჩემი მეუღლე ძალიან სიმპათიური და ძალიან ლამაზი კაცია. мама ჩემი გიტარაზე უკრავდა, ისა საერთოდ მღეროდა და რესტორნებში მღეროდა გიტარაზე, რაღაცას გიტარაზე, რაღაც კაი კაცი იყო რა ისიც. ხონდა ისა ძალიან ისე ამაღა და ისა სად მუშაობს თქვენი მეუღლე? ხარ მოეშვა ეს ექიმი. სანუშად ესა რესტორან ყირამალაში უკრავს, ისა მუსიკოსიაო რა. ხო და გამოხედა ექიმა და ამის პატრონს